Çon kınile ve samkarosi, kumert maroşekuna şekuna hiyerarki olan. Ho, kumetan kime bitruanu var ya, hiyerarki arsebops. Ho, şekuna nel nela, arsebops hiyerarkiya samka. Sadats hiyerarkiya araris, ikaris anarkiya. Da sadats anarkiya, ikaris daşla. Amitom zaliyam nüşnelovaniya, rom, ikues, isegi hiyerarkiya. Ekhla me ertim tavar, ramezget, uçeyle, hamizgamo zaliyan, დიდი რისხვა დამატყდეს, მაგრამ გახსოვდეთ ერთი რამ, აი დღევანდელი წყობა, რასაც თვლიან, რომ წყობა არის დემოკრატია, ხო? დღევანდელი წყობა არის თითქოს აი ლიბერალური დემოკრატია, ხო? ხომ არის? ნახეთ, რატომ არის ეს დემოკრატია ზოგადად მიუღებელი და ყოველთვის იქნება დაშლადი და არასოდეს ადამიანი მას ვერ მიიღებს და უყურეთ რატომ. დემოკრატიული პრინციპი უარყოფს რას იცით იერარქიას და რატო ნახეთ უჭკუო და ჭკვიანი ყველა ერთია ანუ ჩვენ შეგვიძლია თურმე დემოკრატია ეს არის უჭკუოს ჩავაბაროთ რა უჭკუოს ჩავაბაროთ ისეთი რამ რომელიც მას არ ჩაბარდება არა და ჩვენ რას ვიძახით ხო იერარქია რა არის იერარქია რა არის აქ ეკლესიაში რომ მოდი ჩავაბაროთ ისეთ ადამიანს ემიტომ რომ ისეთ საფრთხილო რამეს ვაბარებთ ისეთ მნიშვნელოვან რამეს ვაბარებთ, რომ არ შეიძლება, რომ ვიღაცა საუკეთესო არ იყოს. ნახეთ, როგორ არის, რომ რა იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს, როგორ იქნება. მოდი ხალხო, ქვეყნის ბედი გვაქვს, საქართველოს ბედი წყდება. აი ეს არის, ვის ვანდოთ ეს? და პრინციპი უნდა იყოს როგორ, იცით? ვინც ყველაზე ჭკვიანია, ვინც ყველაზე კეთილია, ვინც ყველაზე გულწრფელია, ვინც ყველაზე უანგაროა. აი მათ ესეთ აღარ ჩამოვთვლი კიდე ხო ვისაც შეუძლია ერთგულად პატიოსნად ემსახუროს იმ დაკისრებულ მასდამი მოვალეობას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამიტომ ნახეთ ის პრინციპი რა პრინციპია იცი იქ არანაირი იერარქია აღარ არის აღარ არის ის რომ ჭკვიანი დღეს როგორ არის ხო გადახედეთ ხო იცით როგორ არის აი წმინდა წერილში არის ასეთი რამ ნათქვამი რომ მადლობა ღმერთს ჩვენ დღეს კიდევ ცოცხლობთ რა მე ამის თქმა მინდა ჩვენი ქვეყანა ჯერ კიდევ ცოცხლობ მადლობა ღმერთს რომ ეს კიდე რაღაცი შენარჩუნებულია მაგრამ ამ ტალღამ ბოლომდე თუ გადაგვიარა ჩვენ მოხდება რა იცით აი მოხდება ესეთი რამ რასაც ისაია წინასწარმეტყველი ძახის რომ სასჯელს მოგივლენთო ღმერთი იძახის და ბიჭბუჭებსო აი ესე წერია ბიჭბუჭებსო გავამეფებ თქვენ თავზეო და ისინი იქნებიანო თქვენი მართველებიო. აი ესეთ სასჯელს მოგივლენთ. რა საშინელი სასჯელია წარმოიდგინეთ, ხო? ადამიანი, რომელსაც არანაირი ისე იგი ცოდნა, არანაირი ის არ აქვს და აი ესეთ ადამიანებსო გაამეფებ იმაზე. მადლობა ღმერთს, დღეს კიდე ღვთისშეწევნით ჩვენ ეს რაღაცა მაინც გვიჭირავს, მაგრამ აუცილებლად ყურადღებით უნდა ვიყოთ. აუცილებლად ყურადღებით უნდა ვიყოთ ამასთან რომ ჩვენ გვჭირდება ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ჩვენი ყველაზე საყვარელი რაღაც ხო ვანდოთ და უნდა იყოს იმ ადამიანების ხელში ვისაც ამის ფასი იცის და ვინც იცის მოკლედ რა ქრისტიანული სოფხედველობით ქრისტიანული სულისკვეთებით ქრისტიანული მცნებების მიხედვით შეძლებს ჩვენი ქართველი ხალხის მოწყობას საზოგადოებრივი ცხოვრების აი ეს გვინდა ჩვენ რომ აი ამ ჯვარში ერთად ვიდგენ. აი მერე ნებისმიერ ამეს გადავლახავთ. ნებისმიერ მტერს გავცემთ სათანადო პასუხს და ღმერთი დაგვიფარავს ყველაზე მთავარი ეს იქნება. უფალი შეგვეწევა და უფალი აუცილებლად დაგვიფარავს ჩვენ ყველას.